საქართველო მთავრობათა შორის გარემოს დაცვის კონფერენციას თბილისი პლუს 35 მასპინძლობს. ამ მიზნით სხვადასხვა ქვეყნის გარემოს დაცვის მინისტრები და ექსპერტები ჩამოვიდნენ. კონფერენციაში 100-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი დაესწრება. სხდომის მუშაობაში მონაწილეობას 60-ზე მეტი მინისტრი მიიღებს. შეხვედრაზე გარემოს დაცვის განათლებაზე ისაუბრებენ და ერთმანეთს გამოცდილებას გაუზიარებენ. თბილისი უმასპინძლებს უპრეცედენტო დიდ კონფერენციას, ეს იქნება მინისტერიალი, სადაც 100-ზე მეტი ქვეყანაა წარმოდგენილი, სადაც 70-მდე მინისტრი და მოადგილე ეწევა საქართველოს. ეს სწორედ ის ხალხია, რომლებიც საქართველოს მხარდამჭერები არიან და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენთან ერთად შექმნიან იმ პროდუქტს, რომელიც კიდევ შემდეგი 35 წელი იქნება გარემოს დაცვითი განათლების ერთ-ერთი სახელმძღვანელო. I'm very happy to be in Georgia. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები. ეს ჩემი პირველი ვიზიტია თქვენს ქვეყანაში და დიდი მოლოდინი მაქვს. ვფიქრობ, თბილისი პლუს 35 საუკეთესო საშუალება იქნება გარემოს დაცვის კუთხით ჩვენი გამოცდილების გაზიარების. მოგეხსენებათ, ეს დღევანდელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხია. I come from a country.